საღამომშვიდობისა, ტრადიციულად მედია კავშირი ობიექტივის ეთერში FM 105.0-ზე, ასევე პირდაპირ ინტერნეტ ტრანსლაციაზე საიტზე objektivi.net მოგესალმებით გადაცემით საუბრები ეკონომიკაზე. მე ამ გადაცემის წამყვანი თემურაზ მურგულია ვარ, ხოლო დღეს ჩვენი სტუმარი არის ბატონი თერგის შერგელაშვილი, ეკონომიკის ექსპერტი. თუმცა ეკონომიკის ექსპერტი არასურათ ასახავს მის კომპეტენციას, ძალიან ფართო კომპეტენციის მქონე ადამიანია. მოგესალმებით, მოხარული ვარ, რომ გვეწვიეთ გადაცემაში. მოგეთ. ვინც ჩვენ გადაცემას თვალსადევნებს, იცის, რომ ჩვენი გადაცემა ორ ძირითად საკითხთან არის დაკავშირებული. ერთი ეს არის საზოგადოების ინფორმირება იმაზე, თუ როგორია სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, როგორია წარმატებული ეკონომიკური პოლიტიკა, და მეორე, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ იმისათვის, რომ რეალურად საქართველოში არსებობდეს ასეთი წარმატებული ეკონომიკური პოლიტიკა. აქედან გამომდინარე, დღევანდელი გადაცემის თემატიკად ბატონმა თენგიზმა ძალიან საინტერესო საკითხები შემოგთავაზა, რომელსაც მე დიდი სიამოვნებით დავათანხმე. კერძოდ, შევეცადოთ, შევაფასოთ პოსტრევოლუციური ვარდების რევოლუცია იგულისხმება 8 წლის პერიოდში, რა მნიშვნელოვანი წარმატებები იქნა მიღწეული ეკონომიკური პოლიტიკის სფეროში და რა არის ის მნიშვნელოვანი პრობლემები, რომლებიც საჭიროებს ჩვენს ყურადღებას, თქვენს ყურადღებას და რას თავარია მთავრობის ყურადღებას. მაშინ შორს რომ წავიდეთ ამ მიმოხილვაში, თავიდანვე დავიწყოთ იმის გამო, რომ ჩვენ გადაცემაში სხვადასხვა პლატფორმის, სხვადასხვა პოზიციის ადამიანები მოდიან. აუცილებელია გარკვეულ საბაზისო საკითხებზე შევთანხმდეთ. პირველ რიგში ზოგადად აქ ძალიან დიდი არის ასთა სხვადასხვაობა იმაზე, დავუშვათ რა არის ეკონომიკური განვითარება საქართველოს შემთხვევაში და რა მიზნებს უნდა ემსახურებოდეს ეკონომიკური განვითარება, ანუ რა უნდა იყოს შედეგი ამ განვითარების პროცესისა. და მოდით აქედან დავიწყოთ. თქვენი აზრით, საქართველოს რეალობიდან გამომდინარე, რა არის ეკონომიკური განვითარების ძირითადი საკვანძო მიზნები? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს რადიოსმენელსაც და ინტერნეტ მაყურებელსაც, ასე ვთქვათ. თქვენ საინტერესო კითხვა დასვით იმას დაკავშირებით, რა უნდა იყოს მიზანი. საერთოდ ნებისმიერი ეკონომიკის მიზანი და საზომიც, თუ რამდენად მიიღწევა წარმატებები, არის კონკრეტული ადამიანი, კონკრეტული ოჯახები, მათი შემოსავლები, მათი კეთილდღეობა და შესაბამისად ეს ასახული მთლიანად ქვეყნის მასშტაბით, ანუ რამდენად არის შემოსავლები გადანაწილებული სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს შორის, რამდენად არის გეოგრაფიულად პროპორციები დაცული გარკვეული, რამდენად ვითარდება ცალკეული დარგები ეკონომიკისა და ცალკე აღებული არც რაღაც მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, არც რაღაც დარგობრივი თუ სექტორაული მაჩვენებლები არ არის თვითმიზანი. თვითმეტეს არ არის თვითმიზანი სადღაც სხვადასხვა ინდექსების პარამეტრებში წინსვლები. საბოლოო ჯამში კონკრეტულად რამდენად მცირდება ქვეყანაში სიღარები, განსაკუთრებით საბჭოთა საქართველოს მაგალითზე, როდესაც ეს პრობლემა კვლავ წავედგა ჩვენთვის, რამდენად მდგრადია ეს განვითარება, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თანამედროვე განვითარება ეს არ არის მხოლოდ შემოსავლების გენერირება. ეს არის ამ შემოსავლების გენერირების და ეკონომიკის ფუნქციონირების პროცესში რამდენად დაცულია კონკრეტული ადამიანი, როგორც ბუნებრივი თუ ვთქვათ იმ გარემოს თვალსაზრისით, რომელიც არსებობს ბუნებრივი მხრივ, მეორე მხრივ საზოგადოებრივი თვალსაზრისით, რადგან ადამიანის დაცულობა და უსაფრთხოება, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმ დრო წინააღმდეგ შემთხვევაში, მათაც ისტორიულად არსებობდა ფაზები ძალიან მკვეთრი განვითარებისა და ვერცერთი საუკუნე ალბათ ვერ შეედრება იმ ნახტოს, ვთქვათ, რაც მე-19 საუკუნეში იყო, ხო, როდესაც რაღაც ფეოდალიზმიდან კაპიტალიზმზე გადავედით, მაგრამ მე-20 საუკუნეში გაცილებით წინა პლანზე, განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის მერე, წამოვიდა სხვადასხვა ტიპის უსაფრთხოებები, როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, მათ შორის ეკონომიკური, ტექნოლოგიური და სხვა თვალსაზრისითები. ამიტომ თანამედროვე განვითარება, ეს არის უფრო ფართო ცნება, რომელიც გულისხმობს მნიშვნელოვან პროპორციებს, რომელიც უნდა არსებობდეს და აქ ვიცით, რომ სხვადასხვა ინდექსები გამოიყენება, როგორც შემოსავლების გადანაწილების, ასევე სექტორაული ტენდენციები როგორ არის, ასევე კონკრეტული ადამიანის კეთილდღეობის და რომლის შემადგენელი ნაწილი აუცილებლად არის მისი ეკონომიკური და სხვა ტიპის უსაფრთხოება. უგონოსი მადლობა. აქ პრინციპში ჩემი ძალიან ბევრი სტუმარი თანხდება იმაზე, რომ ძალიან ფართოა იმ ინდიკატორების ჩამონათვალი და ნუსხა, რომელიც ასახავს ეკონომიკურ განვითარებას და დაუშვათ ერთი ან ორი ინდიკატორის, ისევე როგორც თქვენ ბზანეთ,
შეფასება მარტო ვერ მოგცემს ვერანაირსურას, თუნდაც ეს იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორი. აქედან გამომდინარე, სრულიად ლოგიკურად იბადება მეორე კითხვაც. იმ ფონზე, როდესაც პრაქტიკულად არ არსებობს სამიზნე ინდიკატორები ქართულ ეკონომიკურ პოლიტიკაში, ნუ თუ არ ჩავთვლით დაუშვათ თლიან შიდა პროდუქტს, თუ არ ჩავთვლით ინვესტიციების მოცულობას, სხვა ინდიკატორები პრაქტიკულად ყურადღების მიმართება, მაგრამ არსებობს ამის ჩანაცვლება და ეს ჩანაცვლება ხდება დაუშვათ სამიზნე მოდელებით და არის ასეთი პოზიცია, რომ დაუშვათ სინგაპურიზაცია როგორც პროცესი ასახავს აბსოლუტურად სრულად დაუშვათ წარმატებას ეკონომიკური პოლიტიკისას და რაღაც სხვა შეიძლება პროცესი ასახავს წარუმატებლობას. რამდენად შეიძლება სინგაპურიზაცია ნებისმიერი სხვა ქვეყნის სამიზნე მოდელად აღება იყოს ადეკვატური დაუშვათ ეკონომიკური განვითარების გეგმების იყოს ჩამნაცვლებელი და რასთავარია თავისთავად სინგაპურიზაცია რამდენად არის ქართული ეკონომიკის განვითარების სწორი სამიზნე მოდელი. ჯერ როცა საერთოდ საუბრობთ სინგაპურზე ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაზე, ამ ქვეყანაში ეკონომიკურ კონტექსტს ვერ ამოგვლიჯავ მთლიანი კონტექსტიდან, ხო? სინგაპური ეს არ არის ქვეყანა, სინგაპური ეს არის გარკვეული ზონა, რომელსაც არ ყავს ფაქტიურად პოლიტიკური ხელმძღვანელობა, მას ყავს ზონის ადმინისტრაცია, რომელიც რამდენიმე თაობა ერთმანეთს გადასცემს ამ ადმინისტრაციას, ანუ დინასტიური ადმინისტრირება მიმდინარეობს ამ ზონის, სადაც ძალიან მცირე მოთხოვნები წაეყენება ამ ქვეყანას, ამ ასე ვთქვათ ტერიტორიას საზოგადოებრივ და პოლიტიკურ თვალსაზრისით, რადგან აქ საუბარი რაღაც კულტურულ მემკვიდრეობებზე, საუბარი თვითიდენტიფიცირებაზე რაღაც გარკვეულ ქვეყანასთან, საუბარი საგარეო პოლიტიკაში ან თავდაცვით თვალსაზრისით სხვადასხვა ამოცანებს და შემდეგ ძალიან ბევრ რაღაცა საერთოდ საუბარი არის, ხო? აქ არის საუბარი რაღაც ტერიტორია, რომელსაც გეოგრაფიულად გაუმართლა სატრანსპორტო თვალსაზრისით და თავის დროზე ბევრმა სხვადასხვა ფაქტორებმა განაპირობა იქ ჩინეთის არსებობა, იქ ჩინური კაპიტალის რაღაც სხვანაირ ფორმაში დამუშავების აუცილებლობა მიქვია სადმე და ბევრმა სხვადასხვა ფაქტორებმა განაპირობა, რომ ასეთი ზონა მოგებიანი იყო და სადაც ადამიანები იგივენ მართლაც სტატისტიკურად ძალიან ერთსულ მოსახლეზე საკმაოდ მაღალი მაჩვენებლებია, მაგრამ ეს ვერანაირად ვერ გამოდგება საქართველოსთვის სამიზნედ რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, სინგაპურში მოსახლეობის ნახევარი სოფლად არ ცხოვრობს. სინგაპური ეს არ არის გაშლილი ტერიტორია, რომელიც 70% ხვდება მაღალმთიან ზონაში სხვადასხვა დონისა და ეს არის რაღაც ხეობების ერთობლიობა, ხო? სინგაპურში მოსახლეობის იდენტიფიცირება ხდება იმ ქვეყანასთან, რომელსაც აქვს მრავალ ათასწლოვანი ისტორია, რომელსაც თავის რაღაც კულტურული თუ სხვა ფასეულობები გააჩნია და ამ ფასეულობების შენარჩუნება არის ადამიანის კეთილდღეობის ნაწილი. მე კი ვლაპარაკობ აქ რაღაც სხვა ადამიანის კეთილდღეობის ნაწილია. იმიტომ რომ ჩვენ სინგაპურიზაციის გზით წავიდეთ და ამის აპოლოგეტებს უთხრათ. თუ ამას იძახიან, მაშინ შეტრიალდნენ და იმ ადამიანებს უთხრან, რომ შეიძლება გავიდეს 20-30 წელი და მაგალითად დღეს დღევანდელი ქართველები და საქართველოს მოქალაქეები სხვადასხვა წარმომავლობისა, რომლებიც ამ ქვეყანაში ცხოვრობენ, შეიძლება საერთოდ ჩანაცვლებული იყოს. თავის ისინი აღმოჩნდნენ უმცირესობაში, მაგრამ არ არსებობს არც ერთი ქართული კულტურული ძეგლი. იმიტომ რომ რაღაც პერიოდში აღმოჩნდნენ საბაზო თვალსაზრისით არ იყოს მომგებიანი. მაგალითად, აღარ არსებობს საერთოდ ქართული სოფელი. არსებობს რამდენიმე ერთი დიდი ლოჯისტიკური საწყობი იყო საქართველო, ხო? შეიძლება ხომ მივიდეთ აქამდე. მაგალითად, საქართველო იყოს ეკონომიკური დანამატი რომელიმე სხვა ქვეყნის, თქვათ, თურქეთის, იყოს ეს სეზონური სამუშაო ადგილები. სხვა სხვა ვარიანტებს ვიძახი, რომელიც შეიძლება მოხდეს. ანუ აქ ქვეყანა, რასაც საქართველო ქვია, ეს არ იყოს. რა შეესაბამება ამ იდეის ავტორები ან რომ ანარქოკაპიტალისტები როცა ამას ეძახიან, ეს შედეგი თუ დადგა, მათთვის ეს მისაღებია. მაგრამ კი, კარგი, ძალიან ბევრი საინტერესო აზრი არსებობს, მათ შორის ანარქოკაპიტალისტური. მაგრამ როცა ამას ეძახიან, შეუტრიალდნენ ადამიანებს, ვისთანაც ახორციელებ ამ ექსპერიმენტს და უნდა უთხრან, რომ შეიძლება მართლაც 20-30 წლის მერე ასეთი ქვეყანა მიიღო, გაწეული რაღაც სინგაპური მიიღო რაღაც კოშკებით, ხო? მაგრამ ამ ყველაფერს აქ კიდე მეორე მხარე. იმ ქვეყნებში არსებობდა რაღაცა საფუძველი, ახლა მარტო სინგაპურზე ხო არსებობ, თქვა დუბაი და სხვა ქვეყნები მოყავთ მაგალითი, სადაც ერთი ბუნებრივი რესურსები არსებობდა, რათა მათ ქონოდათ ფუფუნება რაღაცები შეექმნათ და გაეკეთებინათ, ჩვენ ეს რესურსები ნუ მაგ მასშტაბი და მაგ ტიპის არა გვაქვს, ეს ცალსახა
და ეხლა პოსაბჭოთა ქვეყანაში სადაც მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი ოფიციალური სტატისტიკითაც იმყოფება სიღარიბეში, ვაშენებთ რაღაცას ნასესხები ფულით ძირითადად, იმიტომ რომ ჩვენი რესურსები არ გვაქვს. ამას ქეფულით ვაკეთებთ რაღაცას და მოგვაქვს წარმატებათ ის, რომ აი რაღაც თლიანი შედარებული მაღალი სხვა შორის. სტატისტიკურად რომ ჩახოთ 97 წელს მაღალი იყო 30 თლიანი შედარებული და 2003 წელს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო. იმ წელს როდესაც ეს რევოლუცია მოხდა, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო თლიანი შედარებული. ამიტომ ერთი რამე არის მნიშვნელოვანი. თუ აიღებთ საშუალო დისტანს თლიანი შედარებულისა 97-დან 2003 წლამდე, ის ჩამორჩება მართლაც პოსტრევოლუციურ საშუალო დისტანს, ანუ 2004-დან თქვა 2010-მდე. მაგრამ თუ აიღებთ ფასების დისტანს, საშუალოდ 3-4% უფრო მაღალია პოსტრევოლუციური ფასების დისტანსი ვიდრე იქამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ზდა მნიშვნელოვან წილად ხასიათდებოდა ისეთი უარყოფითი თანხლები ეფექტი, როგორც ინფლაცია, ხო? რომელიც მოსახლეობისთვის რო ფასების ზრდა ეს არ არის მხოლოდ პრობლემა. პრობლემა არის, რომ აჩვენებს ბევრ ნიშანს, როგორი შინაარსის იყო ეს ზდა და როგორ თვით გამოფიტვის გზით მიდიოდა ეს ზდა. Ну, მე შევახსენებ მსმენელს და მაყურებელს, რომ ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი იმისა, რომ ეს გამოფიტვის რეჟიმში არის, რომ ნაციონალური დანაზოგის განაკვეთი სულ ნეგატიურ რეჟიმში არის და უაღრესად დაცემული არ პირდაპირ შეიძლება ითქვას, ანუ რეალურად აი გამოფიტვა იმაში გამოარებს, რომ საზოგადოების დანაზოგი მცირდება, საზოგადოება უფრო მეც ხარჯავს, ვიდრე გამოიმუშავებს და ზოგავს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი. თუმცა საკმაოდ არაბუნებრივი სურათი არის ზუსტად ამ მოდელებთან, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ სისტემატურად გვესმის სინგაპურიზაცია, მეორე მხრივ უნდა არ უნდა მთავრობას მაინც ევროინტეგრაციის პროცესი არის აქტიურ ფაზაში, ახლა რამდენად წარმატებული ეს სხვა საკითხი არის, მაგრამ თვითონ ევროინტეგრაციის პროცესი აქტიურ ფაზაშია. მე მინახავს არაერთი ანგარიში ევროკავშირთან, სადაც წარმატებების დემონსტრირება და დეკლარირება ხდება და ზოგადად საქართველო ოფიციალურად ყოველთვის ადასტურებს, რომ ევროინტეგრაცია ეს არის ძირითადი მიზანი მისთვის. აქედან გამომდინარე, მოდით ევროინტეგრაციის თემასაც შევეხოთ იმ თვალსაზრისით, რამდენად ევროინტეგრაცია რეალურად არსებობს დღეს საქართველოში და მეორე, მოგეხსენებათ ახლა საკმაოდ მაღალი რანგის თუ ჩინოვნიკები არა, იდეოლოგები მაინც საკმაოდ კრიტიკულები არიან. ახლა პოზიცია, ისეთი პოზიცია, როდესაც ამბობს იდეოლოგი რეფორმების, რომ ევროინტეგრაცია ნიშნავს ჩაძირულ ხომალდზე ბილეთის აღებას, ეს არ არის უბრალო საკითხი. ანუ რეალურად არსებობს ძალიან დიდი წინააღმდეგობა ევროინტეგრაციას ამემართებაში და თქვენ როგორ ფიქრობთ, ევროინტეგრაცია რა პოზიტივით ხასიათდება, რა ნეგატივით? ევროზონა რაც თავარია, რაც საზოგადოებას ყველაზე მეტად აწუხებს. ევროზონის კრიზისის ფონზე მართლა პრობლემური ხო არ არის ევროინტეგრაცია საქართველოსთვის? ევროინტეგრაციას ამ სიტყვის როგორი გაგებით, როდესაც ჩვენ ჩვენი ფასეულობებით უნდა დაუახლოვდეთ ევროპას, თავისთავად ალტერნატივა არ აქვს. მე ამ გავმიჯნავდი ცალკე ევროკავშირში ინტეგრაციას, როგორც ქვეყანათა რეგიონულ გაერთიანებაში და საერთოდ ევროპასთან ინტეგრაციაში. სწორედ ამიტომ ევროკავშირში ინტეგრაცია ეს საკმაოდ სრულ პერსპექტივა არის. ასაკრულია და მით უმეტეს მაინც და მაინც არც კალთებს არავინ არ გვახებს მაგ კუთხით. რაც შეეხება ახლა ევროპასთან ინტეგრაციას, ევროპული ფასეულობები, რომელიც პოლიტიკური, საზოგადოებრივი, სოციალური და ეკონომიკური და ინსტიტუციური ფორმირდებოდა განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის მერე, როგორც წეგან თქვი, მნიშვნელოვან წილად დაკავშირებული იყო სტაბილურობასთან და უსაფრთხოებასთან, მათ შორის ეკონომიკურ სტაბილურობასთან და უსაფრთხოებასთან. და რასაკვირველია, ეკონომიკას ახასიათებს კრიზისული სიტუაციები, ეს არ არის, ასე ვთქვათ, ასკრო ყველა კრიზისი არის უნიკალური, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ ეს ისეთი კრიზისია, რომელიც ევროპული ეკონომიკა საბოლოო დაანგრევს და მას აქცევს რაღაც ნანგრევებად, ხო? ეს არის გარკვეული კრიზისი, რომელიც პრინციპში ერთგვარი გაგრძელება ორი წლის წინ მომხდარი კრიზისის, ანუ ამერიკაში დაწყებული კრიზისი, რომელიც გლობალიზაციამ გადმოიტანა ევროპაში, მაშინ ამ კრიზისის დაძლევის გზებად ზომაზე მეტად იქნა გამოყენებული ხელოვნური სტიმულატორები, ასე ვთქვათ. და ეს ხელოვნური სტიმულატორები გარდაიქმნა საბიუჯეტო დეფიციტებად, გარდაიქმნა დავალებების პრობლემებად, ამიტომ მაშინვე იყო ძალიან ბევრი ეკონომისტი ვარაუდი, რომ ამ კრიზისს ექნებოდა ესეთი ინგლისური W-ის ფორმა. და ამ W-ის მეორე, ასე ვთქვათ, მხარეა ეხლა, რომელიც დაიძლევა
მაგრამ ეს არის ერთი საკითხი და ახლა აქედან ვიღაცის მხრიდან ქილიკი საქართველოს მხრიდან ევროპულ ეკონომიკაზე ეს არასერიოზულია. ასე რომ ევროპას აქვს თავის პრობლემები, ანუ სოციალური გარანტიების სისტემა და მოცულობა მნიშვნელოვნად გაიბერა მას შემდეგ რაც ევროპა ეგრეთ წოდებული პოზიტიური თავისუფლების გზით წავიდა, რომ ადამიანის თავისუფლების ხელშესწყობას განსაკუთრებული გარანტირებები ჭირდება და ამ მხრივ რასკროლე მას პრობლემები აქვს. ანუ განვითარების ეკონომიკური ზრდის და ცალკეული მაჩვენებლების თვალსაზრისით, მაგრამ ეს სხვა თემა. აქ საუბარი არის საქართველოს. საქართველოზე, რომელმაც ფაქტიურად აბსოლუტურად უცნაური ისტორიული გამოცდილებიდან ბოლომდე ფეოდალიზმი მორჩენილი არ იყო, კომუნიზმში გადავარდით და კომუნიზმი ბოლომდე მორჩენილი არ არის და რაღაცა კაპიტალიზმი უნდა აღვაშენოთ, ამ დროს ახლა ჩვენ აქ ავდგეთ და ვილაპარაკოთ რაღაც ევროპაში, არ გვინდა, ეს არასერიოზულია. მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ნაწილი ადამიანებისა, რომელიც ამას საუბრობენ, ამას გულით საუბრობენ და მართლა იდეურად წამდა, ერთხელ ხელი მოუმართოთ. მაგრამ ნაწილი ადამიანები ისეთი, რომელსაც აქვს პროცესებზე ზეგავლენა, ან ქონდა ზეგავლენა, ამას აბსოლუტურად შეგნებულად და გააზრებულად იძახის, სულეთ სხვა ეჭვები შეიძლება გაგიხსნას, რომ არსებობს ადამიანთა ჯგუფი, რომელიც პირდაპირ იბრძვის საქართველოს ევროპასთან ინტეგრაციის წინააღმდეგ, ხო? ასეთი განცხადებები, ახლა ქვეყანაში მინისტრი, რომელსაც აბარია ქვეყნის ევროინტეგრაცია, ხორცის ამბავს, რომ დააბრალებს ევროპას, მე არ ვიცი ქვეყანა, რომ ასეთი პარადოქსული სიტუაცია აფრიკის ქვეყნებშიც კი ის მინისტრი ხო დაეტოვებინათ, ხო? ეს უკვე მეტყველებს, რომ აქ სულ სხვა რამეზე გვაქვს საუბარი. რატომ მოგვაქვს სხვა რამეზე საუბარი? საქმე იმაშია, რომ ევროპასთან ინტეგრაცია მარტო ეკონომიკურ ნაცვლებებს არ გულისხმობს, მითუმეტეს არ გულისხმობს რაღაც რეგულაციების გაზრდას, ეს გულისხმობს პოლიტიკურ დაახლოებასაც. და პოლიტიკური დაახლოება გამოიხატება უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური ფასეულობების დაახლოებით. და ჩვენ ამ 8 წლის განმავლობაში პოლიტიკური ფასეულობები დავშორდით. იმიტომ რომ ქართული ეკონომიკას და პოლიტიკას გახდა მიმართული ერთ რამეზე. ჩემი აზრია ეს. თუ როგორ შექმნილიყო საფუძველი და ფუნდამენტი ეკონომიკური საფუძველი ავტორიტარიზმის ჩამოყალიბებისთვის. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ სიღარიბე მოსახლეობის ფართო საზოგადოებრივი ჯგუფებისთვის როგორც პრობლემა უნდა გამოყენებულიყო იმისთვის, რათა ეს გამხდარიყო ბაზისი ავტორიტარიზმის შენარჩუნებისთვის. ანუ თქვათ რომ აიღოთ რომის მიერ რაიონი, აი თუ რომ აიღოთ თქვათ იმერეთის რომელიღაც რაიონი, ხო? იქ არის რაღაც 10% მოსახლეობის, რომელიც არის ან ადმინისტრაციულ ორგანოში ჩართული, ან რომელიღაც კომერციულ სტრუქტურაში, რომელიც ახლოს არის ხელისუფლებასთან, რომელიც მდგომარეობაც გაუმჯობესდა ვარდების რევოლუციის მერე, იმიტომ რომ ძალიან შედარებით დიდი ხელფასებია, მათთვის ამ შემოსავლის მიღების გარანტია არის პოლიტიკური ლოიალურობა ხელისუფლების მიმართ და მეორე მხრივ ადამიანები, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა განსაკუთრებით ქალაქებს გარეთ დაკავშირებულია სოფლის მეურნეობასთან. სოფლის მეურნეობასთან, რომელშიც რეალურად მდგომარეობა გაუარესდა. გაუარესდა ოფიციალური სტატისტიკითაც რეალურად, რასაც ვაწარმოებდით, იმას გაცილებით ნაკლებს ვაწარმოებდით. გამუშავებული მიწების რაოდენობა. მიწების რაოდენობა შემცირდა, ინდექსით შემცირდა, დისინდექსით 16 ძირითადი დარგიდან უარყოფითი დისინდექსი, ანუ ასე ნაკლები სოფლის მეურნეობას არ საკმაოდ დიდი. ეს არის ერთი მხარე. შესაბამისად, ამას რო შენ ხა მე არ მინდა რომ ეს პოლიტიკურ ჭრილში გადავიყვანო, მაგრამ ის რომ შენთვის გაცილებით ადვილი არჩევნებზე ვიღაცა მოისყიდო შედარებით უფრო იაფად, იმიტომ რომ ის სოციალური შემოსავლები მცირეა და მეორე მხრივ ვინც მასზე ზეგავლენა უნდა მოახდინოს, ის უზრუნველყოფილი ყავს იმ მინიმუმით, რომ მან შეზე იმუშაოს, ანუ ამ გზით რომ მიდიხარ და ეს რომ 100-ია ამის დადასტურება ბევრი რამე შეიძლება, ხო? აი, ეხლა თქვენ მეტყვით, რომ აი რამდენი წარმატებული რეფორმა გადაარტა. აი გუშინ შემთხვევით უყურებდი ტელევიზორს, იშვიათად უყურებ ხოლმე, მაგრამ სიუჟეტი არის, რომ აი ეს თეზი, რომელიც გაკეთდა, რაღაცა შესანიშნავი ის არის, ხო? პრეზიდენტმა გახსნა შუშებით აშენებული, თითქოს 15 წამში და წუთებს უთვლიდნენ. და უცებ უყურებ, რომ რაღაც ქართოს ფონდის ვიღაც წარმომადგენლების ინტერვიუა, რომ გაგუჩერეს სამედიცინო ტექნიკა, რომელიც უნდა შევიტანოს სადღაც საჩხერის საავადმყოფოში, ხო? ეს რაზე მეტყველებს, რომ ეს თეზი ხო კარგია, წარმატება, მაგრამ ის თუ მიმართულია იმაზე, რომ უზრუნოს პოლიტიკური ამოცანები, მორჩა, ეს წარმატება ფაქტიურად ძალიან იმატურია. მე ამ მიმართულებით გავაგრძელებ და მართლა აუცილებელია ხო
ჩვენი განაცემა ეკონომიკური კუთხით აკადემიური არის თავისთავად, მაგრამ დაუბრუნდებით ეკონომიკას. არა, პოლიტიკა და ეკონომიკა სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ძალიან მჭიდრო კავშირშია ერთმანეთთან და შეიძლება პოლიტიკური კურსი, რეალურად ეკონომიკური კურსი, პოლიტიკური კურსის გაგრძელება იყოს, ასე რომ აქ გასაკვირი არაფერია, თუმცა თქვენ რაც ბზანეთ იმ რეჟიმის ფორმირებისთვის, ანუ ასეთი რეჟიმის ფორმირებისთვის, თორსა საზოგადოება იქნებოდა დაუშვათ ამ პოლიტიკური კურსის გავლენის ქვეშ. ამისთვის რაღაც წარმატებისთვის უნდა მიეღწია მთავრობას და უნდა ეჩვენებინა, რომ რაღაც წარმატება არსებობს. ახლა წარმატება შეიძლება გაიყოს პროცესად და შედეგად და ეს ცოტა რთული საკითხია, მაგრამ მოდით ასე გავაკეთოთ. თქვენ რას ხედავთ, რა არის ის წარმატება, რომლითაც შეუძლია იამაყოს მთავრობას და კიდევ ერთხელ ვაპარაკობ, როგორც წესი ხშირად პროცესით მიდის, ხდება სიამაყის დემონსტრება და არა შედეგით, მაგრამ მიუხედავად ამისა შედეგის დონეზე რა წარმატებებს მიაღწია მთავრობამ და ბუნებრივია ამის საპირისპირო მხარეა რა არის ისეთი მნიშვნელოვანი წარუმატებლობა, რომლის დამალვაც და იგნორირებაც ძალიან საშია ქართული საზოგადოებისთვის. ცოტა დროს წაიღებს. რა თქმა უნდა. მე შევესწრები რაღაცნაირად ჩემი ხედვა აღწე, რომ რა მოხდა ჩვენს ეკონომიკაში 2004 წლის შემდგომ და ჩემი ხმის ინტონაციით გასაგები იქნება რა წელი წარმატება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება სვენელისთვის და მაყურებლისთვის. რომ ჩავიხედოთ მაგალითად რა ინფორმაციები ვარდების რევოლუციის შემდგომ დღეებში და შემდგომ თვეებში ძირითადად რა საკითხები იყო აქტუალური, ხო? ეს იყო ენერგეტიკის პრობლემები, იმიტომ რომ იცით რომ პრობლემა იყო. ეს იყო დავალი ენერგიის პრობლემები, სახელფასო და საპასიო პრობლემები. ეს იყო სხვადასხვა ობიექტები, მათ შორის ეს ბოლნისის და კაზრეთის საწარმოო, იქ აზოტი, იქ რამდენიმე სხვილი საწარმოო რაც შემორჩენილი იყო ამ კომუნისტების დროს აშენებული და ეს ექსპლუატაცია შეორნანის დროსაც ხდებოდა. იქ გაურკვევლობები იყო მესაკუთრეებთან დაკავშირებით და რაღაც გაურკვევლობები. თქვენ რომ საინფორმაციო სააგენტოსის ამოიღეთ ფაშინდელი, ძირითადად ეკონომიკაში არის ამაზე ფისკალური პრობლემები, ენერგეტიკული პრობლემები და მესაკუთრეების გადანაწილების თემა. ამიტომ პირველი თვეების ამოცანა იყო ეს, რომ დამყარებული იყო ფისკალური წესრიგი, რაც ჩემი აზრით დამყარდა, ნუ რასაკვირველია თავის მეტრაკლები ხარვეზებით, წესრიგი დამყარდა და სამწუხაროდ სრულად ფინანსური კანონიერება, ფინანსური გამჭვირვალობა, ფინანსური მიზნობრიობა, ეფექტურობა და ეფექტიანობა ესენი ნაკლებად დამყარდა, მაგრამ ერთი კომპონენტი თქვა დისციპლინა, ფინანსური დისციპლინა დამყარდა. ენერგეტიკასაც შეიძლება, ენერგეტიკაში სხვა შორის კი შედარებით უფრო სწრაფი ტემპებით მოხდა ამ საკითხების მოგვარება. შევარნაძის პერიოდში რაღაცნაირად მოგვარება დაწყებული იყო თბილი, ახლა ვერ ვიტყოდ რომ ვთქვათ 95 წელს რამდგომარეობაც იყო, იგივეც იყო 2002-ში, ხო? იყო ი გამრიცხვენების პრობლემა, იყო გადავალენების პრობლემა. ეს მოხდა შედარებით უფრო პრესიერად, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩtildeოვანი მხარიდან ფარული და ასე ვთქვათ მარცხენა ექსპორტი მაშინაც ხდებოდა, უბრალოდ ეს ყველაფერი მარცხენა იყო. ეს ყველაფერი გადმოვიდა ასე ვთქვათ კონტროლირებად სივრცეში. ესეც რასაკვირველია წარმატება, იმიტომ რომ კონკრეტული მოქალაქისთვის ეს არის წარმატება, მაგრამ აქაც შეიძლება ითქვას, რომ ამ სისტემამ შესაბამისი განვითარება სხვა დარგებში ვერ ხოვა. ეს არის მეორე მნიშვნელოვანი საკითხი და პირველ ეტაპზე იყო ეს. ამის შემდეგ რა ეტაპი იწყება? ხო, რაც თავარია, იმ ძირითად სხვილ ობიექტებში მესაკუთრეების აბოლოდ გაირკვა, რომ ეს არის, ანუ ეს რაც არის შეიძლება საექსპორტო პოტენციალი პრინციპში ინდუსტრიაში, ხო, ეს არის ფერო, ოქრო და რაღაც აზოტი და რამდენიმე საწარმო, რომელიც გვაქვს. ამის მერე იწყება მეორე ეტაპი, როდესაც მოდის თქვენს მიერ ზემოთ ხსენებული იდეოლოგი მთავარი, რომელიც უფრო აქტიურად ერთვება ამ სფეროში და იწყება პერიოდი ლიბერტარიანული ოცნებების. ქერო მაშინდელი თავრობის პროგრამები ნახოთ, იქ საუბარია როგორ იქცევა საქართველოს 5 წელიწადში ფინანსურ ცენტრად, როგორ იქნება აქ ინვესტიციების ბუმი და მთელი აქცენტი არის ამაზე გადატანილი. აი ამ პერიოდში 2007 წლის ნოემბრის მოვლენებამდე არის მცდელობა, რომ მაქსიმალურად მოხდეს ინვესტიციების მოზიდვა და გაზრდა. და წარმატებებიც ამხრივ თვითონ არის, ხო, 2007 წელს საკმაოდ მაღალი 2 მილიარდზე მეტი ინვესტიციები იყო და სხვა წლებშიც დინამიზმით ხასიათებოდა ეს პროცესი. მაგრამ თუ ჩავიხედავთ დარგობრივ სტრუქტურაში, ნახავთ, რომ ეს ინვესტიციები ძირითადად დაკავშირებული იყო უძრავფონებასთან, ვაჭრობასთან, ფინანსურ შუამავლობასთან და ამ სფეროებთან, საბანკო სექტორთან. ეკონომიკაში არის ხოლმე ასეთი ეგეთ წოდებული ჰოლანდიური ამოწყობა.
რომელიც განკურნულ ნიშნებს ეს სასაკრული ატარებდა, იმიტომ რომ ჩვენ რაში ეს შემოსული ინვესტიციები. მოდით განუმარტეთ, იმიტომ რომ მე ვიცი რა ზეა საუბარი, მაგრამ ეს არის სიტუაცია, როდესაც რომელიღაცა ერთ სექტორში ან დარგში ან ერთ რესურსში უცებ გამოჩდება რაღაც მნიშვნელოვანი, უცებ რო აღმოაჩინო საქართველოს რაღაცა ერთი სერიოზული რესურსია. Da qualaferi teli ქვეყანა გადავიდეს ამის ათვისებაზე და დანარჩენ სექტორებს შეექმნას პრობლემა, შეექმნას დეინდუსტრიალიზაცია და ასე. ხო? ამის ნიშნები არსებობდა, რადგან დარგობრივი სტრუქტურა ძალიან თანაბარზომიერად გამვითარდა. Da ეს ჰოლანდიური ავადმყოფობის საფუძველი, ну, ფუძეში ოდესღაც ეს იყო ვიღაცისთვის ნავთობი და გაზი და ასე. ან ყავილებია რაღაცა. Da ჩვენთვის აღმოჩნდა ორი რაღაცა. ეს იყო იმპორტის სერიოზულის და ეს იყო უცხოური ფინანსური ინექციების შემოსვლა, რომელიც რამდენიმე ფორმით მოდიოდა. პირველ ეს არის ინვესტიციები, რომელიც მნიშვნელოვანწილად იყო სპეკულაციური ხასიათის და ნაკლებად ქმნიდა ახალ წარმოებულ აქტივებს. ეს იყო პრივატიზაცია, ეს იყო მესაკუთრეების ცვლილება და ეს უფრო ტრანსაქციები უფრო იყო შეიძლება შეფუვაში ვიდრე ინვესტიცია ეკონომიკური შინაარსი. ბუღალტრულად კი არის ინვესტიცია, სტატისტიკის საიზე კი შეიძლება დადო, მაგრამ ეკონომისტები, გასაკუთრებით ჩემი მიმდინარეობს მაკროეკონომისტები, ამას არ თვლიან ინვესტიციებად თლათ. მეორე ეს იყო ის გადმორიცხვები, რომელიც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან მოქალაქეები რომ წასული არიან დიცყავენ მილიარდზე ნაკლები, ნაკლებად არც ერთ წელს არ ყოფილა თითქმის გადმოიწყობი. ეს იყო საბანკო სექტორი, რომელმაც 2003 წელს ეკონომიკის დავალიანება იყო 730 მილიონი და 2009 წელს მიაღწია 6 მილიარდზე მეტს. საწავიდა ეს ძირითადად სამომხმარებლო სექტორში და იმ ფინანსურ პირამიდაში, რომელიც ამ შენებლობაში შეიქმნა. შესაბამისად, შენებლობაში, განსაკუთრებით ბინაშენებლობაში წასული ფული ეს არის ფაქტიურად ფულის მოკვლა. ხო? რეალურად ამით კი ადამიანები აბანდებენ ამ სფეროში, იზრდება უძრავი ქონების ფასი. გარკვეულად ეს დასაქმებაზე ზემოქმედებს, ოღონდ როგორც ფინანსურად არის პირამიდა, დასაქმების მხრიდან პირამიდა, ანუ ასე მასშტაბური კი არის და ერთეგვე ხალხი საკეთიკით ამოძრავებს, ხო? და ფაქტიურად აღმოჩნდა სიტუაცია, რომლის მიხედვითაც ჩვენ ყველაზე მთავარი ინდიკატორი დასაქმება ვერ გავზარდეთ. ანუ ინვესტიციების ბუმი ჰქონდა თითქოს ბჭალებში, ეკონომიკურიც და ჰქონდა, მაგრამ დასაქმების მაჩვენებლები განსაკუთრებით დაქირავებით დასაქმებული არ შეიქმნა. ეხლა რა სურათი მივიღეთ? ბიუჯეტში ამოვიღეთ საგადასახადო ადმინისტრების ხარჯზე ბევრი ფული. ეს ფული რაღაცნაირად დავატრიალეთ ეკონომიკაში, მაგრამ ამ ფულის ძალიან დიდი ნაწილი დაკავშირებული არის იმპორტთან. რატომ? რო ავიღოთ, რამდენს ვიღებთ დღგ-ს საბაჟოზე, რამდენს ვიღებთ, ну, საბაჟო გადასახადის წილი, ასკროლებ წილი აქციის. მარტო ეს ყურარი ბიუჯეტში. ის ფული რო შემოვიდა აქრო ძირითადად მოხმარების 80% იმპორტი გა, იქრო საშემოსავლო გადასახადი შეიქმნა, შემდგომ ქვეყნის შიგნით დღგ-ები რო შეიქმნა და ამ შემდეგ. ფაქტიურად საახლოებით 65% დაკავშირებულია იმპორტთან. ეს ერთი მომენტი, რომელიც, ну, შეუბრუნდა საათ, რომ შეიქმნა სახელმწიფო მოხმარება, სახელმწიფო ხარჯების გაიზარდა, ხო, რომელიც აგრეთვე თავისი მულტიპლიკაციების ეფექტი და ამ შემდეგ ზეგავლა სახელმწიფო, ხო, ეკონომიკაზე. მითუმეს მუდმივად დეფიციტური ბიუჯეტი ჰქონდა მაგ პერიოდშიც და შემდგომაც. მეორე მხრივ მივიღეთ სურათი, რომლითაც ის ფინანსური ნაკადები და ის ინვესტიციები, რომელიც იდებოდა, ის ფული, რომელიც კომერციულ ბანკებმა შემოიტანეს, ჩადეს იმ სექტორებში, რომელიც სწრაფ ამოღებასთან იყო დაკავშირებული. იმიტომ რომ ეს ისაც რომ საინვესტიციო გარემო არ არის ისეთი მდგრადი. ეს ნიშნავს, რომ აქ კიდევ ერთხელ გამოვლინდა პოლიტიკურ სისტემასთან კავშირი. როდესაც წარმოვიდგინოთ ახლა ქვეყანა, რომ ამ 8 წლის განმავლობაში შექმნილიყო ერთი 100 ახალი ინდუსტრიული საწარმო. და ეს ინდუსტრიული საწარმო ავტონომიურ რეჟიმში განეხორციელებინა თავის ბიზნესი. ფაქტიურად სახელმწიფოს მართველი ძალის მხრიდან მათი კონტროლი გაცილებით რთული იქნებოდა, იმიტომ რომ ეს უკვე რაღაცა კრიტიკული მასა ამ ასეთ საწარმოების. ამიტომ უფრო მეტი აქცენტი მოკლევადიან ოპერაციებზე გაკეთდა. ფინანსურ ოპერაციებზე, უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ სპეკულაციურ ოპერაციებზე, რომელსაც, ну, დაანჩეს ოფლიოსაც პრობლემა ჰქონდა მაგ კრიზისის ფორმირების პროცესში, მაგრამ ჩვენთან ეს კარგად შემოვიდა. ამიტომ ეს ყველაფერი აისახა მნიშვნელოვანწილად ფასების დაში. და აისახა ერთი ნიშანი ეს ჰოლანდიური ავადმყოფობა აღსანიშნავთ, მეორე მოხმარებაზე ორიენტირებული ეკონომიკა. ეკონომიკა, რომელშიც უბრალოდ საგარეო ინექციები ძირითადად და შიგნით ეკონომიკის მაქსიმალურად ლიმონივით გამოწურვით ქმნით რაღაცა სამომხმარებლო ბაზრის გაბერვის მომენტებს, ეს გაბერვა აისახება რადგან შიდა წარმოება არ გაქვს იმპორტის დაზე,
და აი ისახება რამდენიმე სექტორის სექტორში ფასების დაზე, მათ შორის უძრავი ეკონომიკის ბაზარზე ფასების დაზე და არა ისახება დასაქმებაზე. არა ისახება შემოსავლებს და ამ დროს მოსახლეობის 54% სამუშაო ძალის ყავს სოფლად, სადაც მდგომარეობა უარესდება. სადაც სიღარიბე ანარცირდება, ან უარეს ან იზრდება ხშირ შემთხვევაში, თუ ვთქვათ, კარგ კვლევებს ჩავატარებ და კონკრეტულად დავაკვირდებით. Და შესაბამისად საბოლოო ჯამში რომ არა ის 4 მილიარდ ნახევრიანი დახმარება, რომელიც ომის შემდგომ იყო, მე ვფიქრობ, რომ საქმე იმასთან კი არ გვექნებოდა, რომ აი მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი აისახა საქართველოს კრიზისზე და ჩვენცაც შიდა კრიზისი გაქვს. უბრალოდ იმ პოლიტიკის კრახი იქნებოდა ძალიან თვალსაჩინო. იმიტომ რომ მე ერთხელ მომიწია ერთ-ერთ კვლევაში, რომ ყოველთვიურად ვაკვირდებოდით რა ხდებოდა მაგალითად სამშენებლო ბიზნესში. 2007 წლის ბოლოდან უკვე ინვესტორებმა დაიწყეს შემცირება ამ სფეროში. მაგრამ ბანკებმა პირიქით გაზარდეს დაკრედიტება, რატომ? იმიტომ რომ ბანკებს ძველი წვარი დაეკარგათ, რეფინანსირება მოუწიათ, ხო? და ინვესტორმა უკვე იგრძნო ინტუიციით, რომ ეს სფერო ძალიან გაბერილი იყო, ხო? აი ეს იყო მეორე ეტაპი, ანუ მე ვიღეთ რაღაც დიდი გაბერილი მომენტი და მესამე ეტაპი, ესე იგი 2007 წლის მოვლენების შემდგომ, როდესაც ჩვენი მთავრობის პროგრამებში, სათაურებში და ყველგან შეიცვალა და ჩვენი ქვეყნის მთავარი პრობლემა გახდა სიღარიბე და დასაქმება. ანუ რაც ლიბერტარიანული სასწაულის შემდგომ აღმოჩნდა, რომ დასაქმებაში არანაირი წინსვლა არ აქვს და სიღარიბის დაძლევის სფეროში არანაირი წინსვლა არ აქვს და გადავედით ამაზე ლაპარაკში. იქაც როგორც ფინანსურ ცენტს და საერთაშორისო მნიშვნელობის ცენტს ვაშენებით არ გამოგვივიდა, ახლა გადავედით ამაზე. რა შეიძლება ის რომ მე მგონი ინსტრუქცია აქვს, რომ ნებისმიერ დეპუტატს რო შეეკითხებიან, ესე რა ქვია, ახალწელი მიულოცეთ ან რა ვიცი, რო შეეკითხონ საარჩევნო კოდექსზე ნებისმიერ საქმეზე, ბოლოციანებას იძახიან აუცილებლად დასაქმება და უმუშევრო, რომ ჩვენ ამაზე ვზრუნოთ. ეს ხო პიარული ინსტრუქცია აქვს მიცემული, ხო? მაგრამ სინამდვილეში ეს ყველაფერი, რო ჩავიხედოთ იმ პროგრამებში, არაფერი ახალი არ არის. ეს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბარი, საუბარია რაღაც გაურკვეველ სოციალურ ინიციატივებზე და დასაქმების პროგრამებზე, როცა იყო საუბარი და სხვადასხვა ტიპის სადაზღვეო პროგრამებზე, რომლის ეფექტურობა მაინც და მაინც თვალსაჩინოდ არ იქნა წარმოდგენილი და აი ამ ყველაფერმა, ესე იგი, იმ მიდგომება, რომელიც რევოლუციის პირველ თვეებში იყო, იმ ლიბერტარიანულმა მიდგომებმა და აი მეორე უკვე მემარცხენე შეფერილობა რომ მიიღო აი 2008 წლიდან, აი ამ სამის კონსოლიდაცია მოხდა ბოლოა 10 პუნქტიან გეგმაში ფაქტიურად. 10 პუნქტიან გეგმას ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით და სანამ 10 პუნქტიან, პრინციპში 10 პუნქტიანი გეგმა მნიშვნელოვნად განაპირობებს ჩემ კითხვას, მაგრამ მოდით ჯერ ამას კითხავთ. თქვენ ბრძანეთ და ახლა ვისაც აქვს სურვილი რომ დაუკვირდეს ეკონომიკურ პოლიტიკას, იცის რომ ძალიან დიდი არის რყევა ზოგადად მიდგომებისა ეკონომიკურ პოლიტიკაში, მათ შორის ახლა იგივე გადასახადების სტრუქტურასთან დაკავშირებით, იგივე ახლა ეს ერთი ძალიან პატარა მაგალითია, მაგრამ ამ მის სანარო აპარატების თემაზე ძალიან აქტუალურია და უშუალოდ ის რომ საგადასახადო კოდექსი სისტემატურად განიცდის ხანაკეთ გადაწევას, ხანიკით გადმოწევას, ანუ მნიშვნელოვანი ცვლილებებია თემატურად. თავრობის ეკონომიკური პოლიტიკა ხან როგორც თქვენს თქვით, ხან მარცხენაა, ხან მარჯვენაა, ხან ультраმარჯვენა არის. ამ ფლუქტუაციაში დაუშვათ რამდენად ადეკვატურია შედეგის მიღწევა, რამდენად შეიძლება ასეთი მანევრები თქვა, იმიტომ რომ ამას უკვე ვეღარ გაურბის თავრობა და უკვე იმას კი არ ამბობს, რომ ჩვენ ანუ ვერ ამბობს, რომ არა ფლუქტუაციას ადგილი არა. როგორც წესი პასუხი არის, რომ ჩვენ ვეძებთ ოპტიმალურ გზას და მაქსიმალურად, ესე იგი, დინამიურები და მოქნილები ვართ იმისთვის, რომ უკეთეს შედეგს მივახციოთ. მართლა დინამიურობა და მოქნილობა არის ის, რასაც ჩვენ ხედავთ, თუ ეს არის უბრალოდ არასწორი დაგეგმის და არა დაუშვათ არა ადეკვატური მიდგომის შედეგი ეკონომიკური პოლიტიკის დაგეგმის მიმართ. იცით რა, ძალიან საინტერესო კითხვაა შესაძლოა. ისიც არ ვიცი ზუსტად ეს ეკონომიკური კითხვა, პოლიტიკური თუ ფსიქოლოგიური. აღარ ვიტყვი ფსიქიატრული კითხვა. საქმე იმაშია, რომ რასაკვირველია, არსებობენ ადამიანები, რომელსაც გულისხმობს ჯერ რომ ამ ქვეყნის განვითარება დაკავშირებული არის მხოლოდ ამ ქვეყნის ანარქო-კაპიტალისტურ გზასთან, ხო? ის რასაც ლიბერტარიანებს ძახიან და ლიბერალებს, ეს ლიბერალიზმი არა ევროპული ლიბერალიზმი, ცოტა სხვა რამე. ეს არის ნებისმიერი ის ძირითადი ავტორები, რომელსაც ისინი მოიშველიებენ ხოლმე და ციტირებენ ხშირ შემთხვევაში, ეს არის ტიპიური ანარქო-კაპიტალისტური გზა, რომელსაც რასაკვირველია, ბევრი თავისი
ვთქვათ, საინტერესო საგანძური შეუქმნა ეკონომიკურ თეორიაში, მაგრამ რატომღაც აი დამაით აზრად მოგივიდეს, რომ მისი წმინდა სისხლით განხორციელება რომელსაც ქვეყანაში გადაწყვიტო, არ ვიძახე რომ ხორციელდება, გადაწყვიტო, ეს ცოტა ცალკე თემა. მეორე სხვა არის რა, მეორე სხვა არის პოლიტიკური ამოცანა, ხო, კონფორმიზმი. Politicul conformism. Deci, ertma este, tan ședist, ragaț n-a ert, eclectica și politicul conformism, dar ragaț a ideei. Romelic, titcos aris, ragaț modernizația asta, dacă o știi rebulida, atunci modernizația, ce n-a navic meva, rogorț, când ceva n-a izros ro, at kilometri za sachete de nehla, roz de at kilometri za sachete de ba, e sara are modernizația. Modernizația, nu. Шуа საუკუნეებრივი მოდერნიზაციაშიც და შემდგომაც, როდესაც რაღაც სერიოზული ცვლილება ხდება, მაგალითად, სამუშაო ძალის სექტორალურ განაწილებაში, ტექნოლოგიურ განვითარების დონეში, კვალიფიკაციის დონეში, ეს სამუშაო ძალის, როცა მილიონი თვითდასაქმებული ყავს, რომელსაც ჩემ მეგობარი იტყვის, რომ ტაბელური თოხის გარდა არაფერი არ გააჩნია. Da, sau obrobro, acele roac, tu te-ai salvat modernizarea, sa te-ai asear gamut. Ce se numește? Te-ai salvat, ești scris, ești salvat, idee, romele, ce se numește, logica, smogle bulie, dar mi-au scris, ești politicul conformist. Sabolo, jamši, ești de gamut, dar nu poți simtro. Albat, tanamidro, ești sahet, tipul, mumartul, unaikos, jamobrivi, საზოგადოებრივი კეთილდღეობის დაზე. Და რასაკვირველია, თანამედროვე ბევრი თეორია არსებობს კეთილდღეობის ეკონომიკის, რომელიც ამაზე მიუთითებს. სადაც თვითმიზნად არ შეიძლება განიხილო რაიმე ტიპის დოგმატური პრინციპი. მე პირადად ჩემი თავი მიმაჩნია ლიბერალი. მე არ ვარ ანარქო-კაპიტალისტი. მე მიმაჩნიო ამ ქვეყანაში უნდა იყოს მაქსიმალურად ლიბერალური გარემო ეკონომიკისთვის. მაგრამ არსებობს ორი სექტორი, რომელსაც ჩემი აზრით, განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა სპეციფიკის გათვალისწინებით, ჩვენი სამეზობლოს გათვალისწინებით, ვერანაირად ვერ დავძრავთ ერთი ადგილიდან სახელმწიფო ინტერვენციების გარეშე, ანუ სახელმწიფო ჩარევის გარეშე. ეს არის ერთი სფერო, აგრარული სექტორი, ოღონდ ფართო გაგები თავის ადგილობრივი ეკონომიკური განვითარებით და ასე შემდეგ, და მეორე ეს არის სოციალური სფერო, ანუ საპენსიო და ჯანდაცვის და სოციალური დახმარების სისტემები, ხო? Amitom, mă imaginez că ce velo de tru, Adamia nebi, rodis, miure, nicamdero, chiar dus apesi eu fondul și titul, da, e zgrion de ragața. Nu, esis xararis, mă pucru, ragața tipi sistema, reforma, am spus eu și în ceata asta, am ascat ares, ca usi și este nume, bita, colo, pot, ho. Da, nu, s-a prins pe urne, obasat, prosta, ce în aur, ce e, s-ar fi o trie care este politica, ho, ce e, s-a bajut, pare, e, pactiul, arseops, da, clausul, cartul, lehi, რომელიც არის ტექნოლოგიურად გვიანფეოდალურ დონეზე, სხვაშორის მთელ აღმოსავლეთ ევროპაში და ესენგეს სივრცეში მთლიანი შიდა პროდუქტი აგრარული გაყოფილი ამ სფეროში დასაქმებულებზე ყველაზე დაბალია და თითქმის ყველა ქვეყანაში გაიზარდა ჩვენთან 10 წელი თითქმის არ შეცვლილა. Და მეორე სკუთხოს ვქვა თურქი ან ევროპელი გლეხი, რომელიც ტექნოლოგიურად ხომ მაღალ დონეზეა, რომ რაც დანახარჯებს მას უმცირებს, გარდა ამისა იღებს სხვა სუბსიდიებს, ხო? Ძალიან დიდ ევროკომისიის სახსრების და ვთქვათ იგივე თურქეთის, რომელთანაც ჩვენი ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორია, სოფლის მეურნეობაში ძალიან დიდი წილი უკავია სუბსიდიებს. Და შესაბამისად, ჩვენ ხარ ცალფრივად და გარდა ამისა, საკუთარი საბაჟო ბარიერები, რომელსაც ეს ქვეყნები იყენებენ. მე არ ვარ მომხრე საბაჟო ბარიერების, იმიტომ რომ მე მიმაჩნია ეს უბრალოდ გამოიწვევს არსებული ტექნოლოგიის შენარჩუნებას და უბრალოდ სასათბურო პირობებს და შემოსავლების დას, იმიტომ რომ ტექნოლოგიური მცირე სხვაობა რო იყოს დანახარჯებში, მაშინ ამას შეიძლება შედეგი კიდე გამოიღოს, მიუხედავად იმისა, რომ მომხრე არა ვარ, მაგრამ იმდენად დიდი ის არის გარღვევა, რომ ტექნოლოგიურად თვისებრივად გარდასაქმნელია ეს სფერო. ამიტომ ამაში მიზნობრივი ტექნოლოგიის განვითარებაზე ორიენტირებული სუბსიდიებია საჭირო და არა 30-ლარიანი ვაუჩერი. ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში პოლიტიკა რაღაც ლოგიკას უკმედებოდა. ხა მე რო ავიკვი, ანუ მე ვარ თავისუფალი ვაჭრობის მომხრე და არანაირი სუბსიდია, იმიტომ რომ ეს არ არის ლიბერალური, მაგრამ ისე რომ დაუკვირდეთ იმ სუბსიდიას 65% თუ ბიუჯეტში ამოგაქ იმპორტიდან, ხო, სუბსიდიაზე რა არის, ხო, წარმატებული სექტორიდან ამოგაქ და მიგოქ არა წარმატებული, ხო, თეორიულად ეს ასეა, მაგრამ პრაქტიკულად შენ ფაქტიურად შენი სოფლის მეურნეობა გიკვდება ამის გამო, მას ავსებს იმპორტი და შენ რო წარმოებას ვერ ამოვითარებ, მას ავსებს იმპორტი და იმ სექტორებიდან უნდა ამოიღო ფაქტიურად ეს ძირითადი ნაწილი, ხო, ამ სუბსიდიებში, ბიუჯეტში, ხო, იქიდან რომ ზათო თეორიულად ხოლმე ვერ მიუდგები, ხო, რაღაც ლოიკას უნდა დაექვემდებარეს ჩელობა. დიდი მადლობა, მე ვგოთ გამიჩნდა ერთ-ერთი კომენტარი, როდესაც საუბარი ემაზე, რომ ჩვენ დღეს
ერთი მხრივ ძალიან ძიმე მდგომარეობა ინოვაციურობის თვალსაზრისით და გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსში საშინელი ადგილი გვაქვს ინოვაციურობას და დღესდღეობით საუბარია იმაზე, რომ ინოვაციურობის ამოწევის მიზნით ჩვენ შემოვიყვანთ ელექტრომობილებს, ალბათ უკეთესია, რომ მთელი ინოვაციური კაპიტალი წავიდეს სოფლის მეურნეობაში, ინოვაციების დაბანდებაში და რეალურად ამ კუთხით ნამდვილი ინოვაციურობა შემოვიდეს ქვეყანაში და არა როგორც პროდუქტი ინოვაციური. ხო, ერთი რაღაც არის საინტერესო, ცოტა უფრო მათრო ჩავიდეთ, მაგალითად დარგობრივი სტრუქტურა რო შევისწავლოთ პოსტრევოლუციური, მაგალითად აი გადამამუშავებელი მრეწველობაში, ხო? იზრდებოდა წილი ქიმიური და მეტალურგიული წარმოების და მცირდებოდა წილი კვების მრეწველობის. მაშინ როდესაც ანუ სოფლის მეურნეობის შეცვლა წასულა საქმემ იმოქმედა კვების მრეწველობასაც. რა თქმა უნდა. მაგრამ რა არის საინტერესო თვითონ იმაში, აი მეტალურგიის დაში, რო შევადაროთ ფულად გამოხატულებაში გაზ და ტონებშიც და მნიშვნელოვნად აღემატება ფულად გამოხატულებს, რომ დიდ იმ 2008 წლის კრიზისამდე სოფლიოში ფულადზე და ლითონებზე მოთხოვნილება ლითონებზე, მათ შორის ფერადზე, იმდენად იზრდებოდა, რომ ფასების და განაპირობებდა თქვა რაღაცა იპატარა ექსპორტის დასაც, ხო? და აქეთკენ კი კვების მრეწველობა, ხო, მე მიმაჩნია, რომ ამ ქვეყანამ არ გაიაროს ის ეტაპი და ის პოტენციალი თუ ის ხედო უბრალოდ ადამიანების, რასაც ქვია სოფლის მეურნეობა და მასთან დაკავშირებული მომიჯნავე დარგები, სოფლის მეურნეობის სერვისთან დაკავშირებული დარგები, თქვა სოფლის მეურნეობის გადამუშავების პროდუქტების დარგები და ეს მთელი ეს სექტორი აიღოს და თქვას, რომ ეს მორჩა აღარ არსებობს და თქვას, რომ ესე იგი მე უნდა აქ შევქნა რაღაცა ტურისტული თუ რაღაცა ფინანსური ოაზისი, სხვაშორის ტურიზმის ინდექსიც არსებობს და მაგალითად საქართველოს სასტუმროების ფასებით 119 ქვეყანაში არის 120 ადგილზე. თვითნავის ბილეთებში ასე. ესე საინტერესოა, ეს თვითნავის ეს აეროპორტი რაღაც უცნაური მაქინაციებით რო გაიყიდა თუ რაღაცა რო იყო მაშინ თავის დროზე, გადავეცით ფაქტიურად მაგალითად თურქებს, ხო, იმ კომპანიას, რომელიც ვისი კონკურენტი შეიძლება ყოფილიყო ასე თუ ისე თბილისის აეროპორტი. ასეკრული თურქული აეროპორტებს, ან ბათუმის აეროპორტი, ხო? ფაქტიურად გადავეცით მას და ახლა გვიკურს, რომ თბილისში აეროპორტში ნატახტარი იყის 10 ლარი და პაულანერი მიუნხენის აეროპორტში იყის 3 ევრო, ხო? ასეკრულია. ესეც კაი გამოხატულება. ძალიან მნიშვნელოვანი თემა ახსენეთ და მოდით ოდნავ ჩვენ ბევრი დრო არა გვაქვს სამწუხაროდ, მაგრამ ოდნავ მაინც დავაზუსტოთ. მნიშვნელოვანი პრობლემა ეკონომიკური პოლიტიკის არის სწორი ორიენტირება დარგობრივ პოლიტიკაში. ანუ სახელმწიფო რა სფეროებს უწყობს ხელს და რამდენად ეს სფეროები არის კონკურენტუნარიანი მსოფლიო ბაზარზე. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ქართული მიმდინარე ეკონომიკური პოლიტიკის ანალიზზე, სრულიად ნათელია, რომ ეს დარგობრივი ხედვა ყოველ შემთხვევაში არის შეუსაბამო საქართველოს ფარდობითი უპირატესობისა სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. ანუ ტურიზმი ასე თუ ისე შეიძლება იყოს გარკვეულწილად კონკურენტუნარიანი, თუმცა საქართველო არ არის ის ქვეყანა ტურისტული თვალსაზრისით, ჩემი აზრია, რომელსაც გვიჩვენებენ ჩვენ იმ კლიპებში, რომელსაც გვაჩვენებენ და ამ დროს სოფლის მეურნეობა მხოლოდ და მხოლოდ აი წინასაარჩევნო ან დაუშვათ რაღაცა საზოგადოებასთან ურთიერთობის პროცესში არის საჭირო იმისთვის, რომ ითქვას, რომ აი ჩვენ არ გვავიზრდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, დარგობრივი პოლიტიკა რამდენად ადეკვატურია დღეს ქვეყანაში და დაუშვათ ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ, ვილაპარაკეს იმას თავის პირველ ეტაპზე, როგორ იყო ფინანსური ცენტრი, დღეს თავისუფალი ეკონომიკური ზონები, რამდენად ადეკვატურია ზოგადად დარგობრივი პოლიტიკა და რა უნდა მოხდეს იმისათვის, რომ საქართველოს რეალურად სწორად განსაზღვროს დარგობრივი პრიორიტეტები თავის სტაბილური განვითარების. დავიწყოთ იმით, რომ ლიბერტარიანული ხედვისთვის დარგობრივი პოლიტიკა ეს არის ცოტვა. იმიტომ რომ არნერი დარგობრივი და სექტორული პოლიტიკა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ყველა უნდა იყოს საერთო საბაზრო სისტემაში ჩართული და საითქენაც გადაისვრის ბაზარი რესურსებს და რაღაცები, ეს თითოეულ გადაწყდეს, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა, რატომღაც ეს ტურიზმი მაინდამე დიდ პროტესტს სამ ხალხში არ იწვევს, რომ ამაზე კეთდება აქცენტი და ეს უკვე სხვა პრობლემა, სხვა ტიპის პრობლემა, აი ეს ეკონომიკასთან არ არის თლათ ახლოს და შესაბამისად ამაზე კეთდება აქცენტი, მაგრამ ამ აქცენტს ამაც ჭირდება საერთო ლოგიკა. აი, ტურიზმი არის ესეთი სფერო, სადაც აი განსაკუთრებით ის მიმზიდველი ხდება კერძო სექტორისთვის, როგორც კი სათავე პოტენციალი გაჩნდება. ანუ ტურიზმი დააფუძნო შენი მხრიდან ხელოვნურად რაღაცების შექმნაზე, ამ ეს აზრი მე მგონია, რომ მართლა შეიძლება მხოლოდ ისეთ ქვეყნებს მოუვიდეთ, ვისაც ძალიან ბევრი ნავთობი აქვს.
ისეთ ქვეყნების გარდა, ვისაც რაღაც აზიური ქვეყნების გარდა, რომელსაც შეიხები ზიან და ნავთობი აქვს და რაღაცა ცდილობენ რომ იქ პიზის კოშკები დადგან და ეფელის კოშკები და რაღაცები გაქრთოს, იმათ გარდა არავის არ მოსულია. მე არ ვიცი ეგეთ ქვეყანა, შეიძლება თქვენიც თან მათიციან, რომ ადგეს და შექმნას რაღაცა კვაზი ტურისტული ადგილები, ხო? კი, შეიძლება შენ აქცენტი ქონდეს ინფრასტრუქტურაზე, მაგრამ ინფრასტრუქტურაზე რო აქცენტი გაქვს, აქცენტი იმით კი არ უნდა ქონდეს, რომ ერთი კაცი წვიდა სამამულოს, ხო? უნდა შექმნა დეცენტრალიზებული სისტემა, მუნიციპალური ინფრასტრუქტურა, რეგიონული ინფრასტრუქტურა, საერთაშორისო ინფრასტრუქტურა და ეს უნდა ინსტიტუციურად უზრუნველყო, რომ მაქსიმალურად ოპტიმალურად გაკეთდეს ეს ყველაფერი, ხო? ანუ გადაწყვეტილებები მიღებული იქნას სწორად და შექმნა ეს გარემო. და მეორე ის, რომ დააკვირდე თუ საიტკენ მიდის კერძო ინვესტორი, ხო? რაში დებს ფულს, სად დებს ფულს? ხო, სიგნალი გაკეთდა და ანაკლია და მე არ მგონია რომ ამ რაღაც დიდი ტურისტული ბუმი გამოიწვია. ხა სხვა სფეროებში დაგობრი პოლიტიკა ეს არის. ხა ასე შევხედოთ. ცოტა ფილოსოფიურად რო შევხედოთ. თქვათ და დავიჭერეთ, რომ ეს მთავრობა ატარებს ლიბერტარიანულ პოლიტიკას. ამ პოლიტიკას რო ატარებ, ამას ახლა ძალიან ბევრი უარყოფითი სოციალური ეფექტი. შესაბამისად ეს ეფექტი რო ხლოს ეს არის ხანძარებით, ხო? ეს ხანძარი ხოლმე ჩააქვს. ჯერ ეს ერთი ხანძარი ჩააქვს, მერე მეორე, მერე მესამე, მერე მეოთხე და საბოლოო ჯამში აღმოჩნდება, რომ რაღაცა სისტემები გაქვს ალაგ-ალაგ შექმნილი, რომელიც ერთმანეთთან კავშირში არ არის. ამიტომ ბოლოს ყველაფერი სკდება. სწორედ ამიტომ აერჩია ევროპამ ის გზა, როდესაც წინასწარმე გეგმაზომიერად ცდილობს შექმნას სისტემები და ამ ლიბერალებს, რომელიც იქ პირველ ყოვლისა კონკრეტული ადამიანის თავისუფლებაში გამოიხატება და არა პოლიტიკურ დევნაში და მართლა ლიბერალებს, იმას შეუქმნას, მიაყოლოს ეკონომიკურ და პოლიტიკურ სისტემები, რომელიც საშუალო ფენის შექმნას, მცირე ბიზნესის დიდ წილს, გარკვეულ გარანტიებს, რეგულაციებს, ზოგჯერ გადაჭარბებულს, მაგრამ გარკვეულ სისტემებს, საკმაოდ ლიბერალურ ქვეყანა ესტონეთი, მაგრამ ევროკავშირის წევრია და რაღაცნაირად მორგებულია ამ რეგულაციებს, ხო? და ევროპაში შეგრეთ ყველა ქვეყანაში ერთმანეთ არის ეს რეგულაციები, სხვა სხვა რეტები შეიძლება არ შეიძლება. ამიტომ ისინი ამგზით იმით წავიდნენ და ჩვენ ამ ხანძრებს ვაქრობთ, ხან ეკონომიკურ ხანძრებს ვაქრობთ, ხან სოციალურებს, ხან პოლიტიკურებს და საბოლოო ჯამში თქვენთვი დარგობრივი პოლიტიკა. რა პოლიტიკაა? მე გარდა იმისა, რომ ვიღაცები ატარებენ პრეზენტაციებს სხვა სხვა ადგილებში, ხან უკან კლიონკიტკიდია ეს, ხან ვთქვათ კომპიუტერით ანათებენ და ხან მართლაც არის რაღაცა შენობა ახალი და ძალიან კარგია გარემონტებული რაღაცა შენობა, მაგრამ რა ჩანს ის ხშირ შემთხვევაში ის უფრო კარგად არის ხოლმე გარემონტებული და უკან რა ხდება ეს არ ვიცით, მაგრამ ამის უკან რა დგას? შედეგი ხომ მოიტანოს? შედეგი არის კონკრეტული ადამიანი. რამდენი თავი უნდა ტელევიზორში გითხრა რომ შენ შენი მდგომარეობა გაუმჯობესდა და კარგად ცხოვრობ, ნუ შეუძლებელია ახლა თუ არ გაუმჯობესდა, არ გაუმჯობესდა. ხო, აქ კიდე გამიდარე, მე ფიქრობ რომ პატარა დაზუსტება ხშირ შემთხვევაში ზედმეტად აკადემიური ხედვა არის ხოლმე პოლიტიკის მიმართ. მე ვფიქრობ, რომ ეკონომიკური პოლიტიკა ამ ქვეყანაში რაც ბოლო 8 წლის განმავლობაში ისევე როგორც ასაკურველი წინა წლებში, ხო, 20 წელია პრინციპში პოლიტიკა არის ეკლექტური და ამას პოლიტიკა ნაკლებად შეიძლება ეწოდოს. ეს არ არის პოსტრევოლუციური, უბრალოდ მან უფრო აგრესიული ფორმა მიიღო 24 წლის შემდეგ. ბალონ თენგის, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ ლიბერალიზმი და ლიბერტარიანიზმი სხვადასხვა პოზიციებიდან, რაც სრულიად ნათელია და დღეს ლიბერტარიანელებს ბევრ კითხვაზე შეიძლება არასწორი, მაგრამ პასუხები აქვთ, თუმცა ერთ კითხვაზე ძალიან უჭირთ პასუხის გაცემა. თუ ჩვენ ნამდვილად ასეთი ულტრა და სრულიად ლიბერალური გზით მივდივართ, მაშინ რეგიონალური მოწყობის თვალსაზრისით და დეცენტრალიზაციის თვალსაზრისით რატო არის ასეთი ცუდი მდგომარეობა საქართველოში, როდესაც პრაქტიკულად რეგიონი, რაიონი არის სრულიად მოწყვეტილი ყველანაირ რესურს, მას არანაირი უფლება არ აქვს. ამ კითხვაზე როგორც წესი ძალიან ძნელად, ნუ ტრადიციული პასუხია, რომ ეს ხალხი არ არის მზად, საზოგადოება არ არის მზად ასეთი დიდი თავისუფლებებისთვის. მე, როდესაც გადაცემის დასაწყისში მე უბრალოდ მსმენელს და მაყურებელს ვეუბნები, გადაცემის დასაწყისში როცა ვთქვი, რომ ბატონი თენგიზი არ არის უბრალოდ ეკონომიკის ექსპერტი და ძალიან ფართოა მისი კომპეტენციების სპექტრი, ვიგულისხმე ისიც, რომ დეცენტრალიზაციის თემაზე ძალიან ბევრი აქვს ნამუშევარი და თუ ამ სფეროში ვინმე საერთოდ ნამუშევარი, ერთ-ერთი უმთავრესი კომპეტენციის მატარებელი სწორედ ბატონი თენგიზია და მოდი თქვენი პოზიციიდან რამდენად შეესაბამება დღეს საქართველოს რეგიონალური მოწყობა ლიბერალიზმის პრინციპებს, რომ არაფერი ვთქვათ ლიბერტარიანიზმს? ასე კი, მე მქონდა ბედნიერება, რომ ჯერ კიდევ რევოლუციამდე რამდენიმე ასე ვთქვათ გურუსაგან, რომელიც ქმნიდა ამ მიდგომებს, რომელიც რევოლუციის შემდგომ რეალიზაცია დაიწყო, მომესმინა ასე ვთქვათ პირველ წყარო იმ ხედვებისა, რომელიც არსებობს. ლიბერალიზმი
ლიბერტარიანიზმი მათვის არ გულისხმობს არ არის დაკავშირებული პოლიტიკურ ლიბერალიზმთან. ლიბერალიზმთანაც კი, იმიტომ რომ ქვეყანაში არის მოდერნიზაცია აუცილებელი. მოდერნიზაცია გულისხმობს მენტალურსაც, ეკონომიკურსაც და ამავდროულად ეს მოდერნიზაცია ვერ განხორციელდება დემოკრატიისა და დეცენტრალიზაციის პირობებში. საჭიროა ყველა რესურსის ცენტრალიზაცია და აუცილებელი არის რომ გარკვეულად არსებობდეს ავტორიტარული რეჟიმი, სანამ ჩამოყალიბდება ახალი ადამიანი, რომელიც არის ლიბერალი. ანუ ლიბერალიზმი არის თავისუფლებას და ხო სიტყვა კავშირში ხაც ლიბერტარიანიზმი ცოტათი ისეთი გადასხვაფერებული გრამატიკულად თავისუფლებასთან არის კავშირში. თავისუფლება შენ რომ მიხვიდე და მაღაზიაში აირჩიო ლუდი დალიო ღვინო თუ ძეხვი იყიდო, ამის თავისუფლებას მოიცავს ეს ლიბერტარიანიზმი. მაგრამ შენ თუ კიდე არჩევანი გააკეთო რომ არ მომწუს ეს პოლიტიკოსი და არ მინდა რომ მას ხმა მივცე, ეს არ შედის ამ ლიბერტარიანიზმში. ეს არჩევანი არ შედის. ანუ თავისუფლების მხოლოდ ის ნაწილი შედის, რომელიც ასე შეიძლება გაქვთ. მაგრამ შენ თუ იმდენი ფული იშოვე ამ პროცესში, ამ ყიდვა გაყიდვით, რომ ამ ფულით გადაწყვეტე მაგალითად რომ დაეხმარო მეორეს პოლიტიკურ ადამიანს, რომელიც მოგწონს, ესეც აღარ შედის უკვე. ანუ შენი ზღვარი თავდება იქ. ამ შემთხვევაში დეცენტრალიზაცია, რაც უკვე ეწერება ამ სქემაში, დეცენტრალიზაცია გულისხმობს იმას, რომ არსებობს ქალაქში და რეგიონებში ადამიანები, რომლებიც ეწევიან, შედიან პოლიტიკურ პროცესში, ირჩევენ მას თავისუფლად, ისინი იღებენ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ვაი და სადღაც რაგოდექში აირჩიოთ საკრებულო, რომელიც არ ჩათვლის იმას, რომ იქ რაღაცა შუშის კოშკი, რომელიც უნდა დადგე, რომელიც მიჩნეულია რომ არის მოდერნიზაციის სიმბოლო, ართვლის რომ ადგილობრივი ბიუჯეტი რამაც ფულიან დახარჯოს. ართვლის უბრალოდ. არათუ ართვლის მას თავის ტერიტორიაზე სახელმწიფოსაც კი არ აძლევს უფლებას რომ დადგას, იმიტომ რომ კანონით დეცენტრალიზაცია იყოს, მის ტერიტორიაზე ვერავინ ვერ დადგას, ვინც არ უნდა მოინდომოს, ხო? საკუთარ სახლში არავინ არ შემოუშვებს, მუშების ბრიგადას და რემონტს არ დააწყებინოს, თუმცა არ უნდა. თუნდაც ეს უფასოდ უკეთებდა. ასევე იქნება ნამდვილი თვითმმართველობა რო იყოს. ახლა იქ რომ იმან ეს არ მიიღოს ეს ვთქვათ მოდერნიზებასთან დაკავშირებული გადაწყვეტილება, ეს ხო ჩაიშალა მთელი მოდერნიზაცია. ამიტომ დეცენტრალიზაცია როგორ შეიძლება? ამიტომ ყველა რესურსი უნდა იყოს ჩემთან და აქ ჩვენ ცენტრალიზებულად გავაწყოთ როგორ წავიდეს ეს პროცესი. ამიტომ ეს მიდგომა, ეს პოლიტეკონომიური მიდგომა, რომელიც არსებობს ამ ქართულ ლიბერტარიანელებში თუ ქართულ მართველ ძალაში, ნაციონალურ მართველ ძალაში, გამორიცხავს ფაქტიურად რეალურ დეცენტრალიზაციას, გამორიცხავს დემოკრატიასაც. უფრო მეტიც, ეს არის პრობლემა. ანუ ეს არის პრობლემა იმის თუ რა რამდენად გავატაროთ ცვლილებები, რამდენად გავატაროთ რეფორმები და რაღაც უბრალოდ რო არა ის რომ უბრალოდ რაღაც ნაწილი რესურსები არ შემოვა და ეხლა ჩვენთან რო ეს ტელევიზია მარტივი მაგალითი რა არ არის ბევრი ფილოსოფია საჭირო კავკასია და მაერს რო არ მუშაობდეს და პრესა რო არ იყოს უა თავისუფალი როგორც უნდა წავიდეს რუსეთთან რომ 4 მილიონი ნახევარს არ მოგცეს შეიძლება მილიარდ ნახევარი მოიცეს მორჩებოდა ამბავი მარტივი ანუ რაღაც არის რომელიც რო არ კონდეს უბრალოდ იმ რესურსებს ვერ მიიღებ, რითაც უნდა ავტორიტარიზმი აშენო და არ გაქვს შენ ეკონომიკა არ გაქვს, შენ ნავთობი არ გაქვს და ეს ალიევი აშენებს და აშენებს ავტორიტარიზმს ნავთობით, იქ ვიღაც თურქმენბაში, რაღაც გაზეთ, ვიღაცა რაღაც და შენ ასხები ფულით აშენებს და შესაბამისად ანასხები ანაჩუქარი ფული და უბრალოდ ისინი მაინც და მაინც აზიელები არ ჩუქრიან ის შეიხე ფულს, ხო? ამიტომ ფულს ვინც ჩუქრის და გვაძლევს ამერიკა და ევროპა და ამიტომ რაღაცა მაინც გარკვეული შემარბილებელი სისტემები უნდა არსებობდეს, თორე ესეც არ იქნებოდა დარწმუნებული ანიშნებენ რომ ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა და ტრადიციულად ჩემი გადაცემისთვის ასე ახოლმე ხშირად ვერ ვახდენთ ყველა თემის განხილვას რომელიც საინტერესო არის როგორც ჩვენთვის ასევე სპინელისთვის თუმცა ძალიან მოკლედ მართლა რამდენიმე წუთი მაჩვენეს ახლა და 10 პუნქტიანი გეგმა როგორც ახალი პანაცია როგორც ახალი გზა განვითარების იქნა შემოთავაზებული და რეალურად ითქვა ამის უკან რომ აი ეს არის ის საბოლოოდ რაც არის სწორი და ამ 10 პუნქტიანი გეგმის იმპლემენტაციით ჩვენ მივახცევთ ყველა წარმატებას. რამდენად ორი მხარე აქვს ამ 10 პუნქტიანს გეგმას. ერთი თავისი ფორმით, რამდენად არის ის ადეკვატური იმისა, რომ რეალურად პროგრამა ერქვას და რამდენად პროგრამა შეიძლება იყოს ისეთი, როგორც 10 პუნქტიანი გეგმა და მეორე ის სურვილები, რომელიც 10 პუნქტიან გეგმაშია ჩადებული, რამდენად არის რეალიზებადი იმ ეკონომიკური პოლიტიკით და ეს უნებრივი არ შეიცვლება, იმიტომ რომ ამდენი ხანი ამ ეკონომიკური პოლიტიკით ცხოვრობთ. რამდენად რეალიზებადია ის შედეგები, რომლებზეც საუბარია ამ 10 პუნქტიან გეგმაში? ხო, საერთოდ, როდესაც სახელმწიფო ცდილობს რომ ინსტიტუციურად ჩამოყალიბდეს და მართლა მოახდინოს ინსტიტუციური მოდერნიზაცია,
ეგეთი 10 პუნქტიანი პროგრამები კი არა, ჩოხატაურის კეთილმოწყობის სამსახურს თავის საბიუჯეტო პროგრამა უნდა ქონდეს და ჩოხატაურის ბიუჯეტი ამხელა უნდა იყოს და ქუთაისის ბიუჯეტი ამხელა და ეს უნდა მტკიცდებოდეს დეტალურად გაწეული რაღაცები. ეს სადაც არის ინდიკატორები და ბევრი სხვა მნიშვნელობა. ამაზე ავლაპარაკობთ დღეს, საუბარია რაღაც დოკუმენტზე, რომელიც უბრალოდ კეთილი სურვილების გამოხატვა პირველ ერთ მუხში იძახის, რომ თქვენ შეიძლება პროდუქტი უნდა გაიზარდოს და თუ კრიზისი იქნება შეიძლება ნაკლებად გაიზარდოს. ფული ცოტა გვხნასხებიო და კიდე შეგვიძლია შეხება. ეს თუნდაც ბალეში ყოფილია ფინანსური. მე თუ ამდეს აშენებდითო ამ ინფრასტრუქტურაზე უფრო მეც დავხარჯავთო რაღაც ინფრასტრუქტურაზე აქცენტი და უბრალოდ იქაც ყველა წინადადება თავდება, რომელიც უნდა გაზარდოს სამუშაო ადგილებმა. რატო არავინ არ კითხულობს, რომ არსებობდა რაღაც 50-თვიანი გეგმა, არსებობდა გეგმა სხვადასხვა სამთავრობო გეგმები. სადაც წერია მაგალითად, რომ ფოთის თავისუფალ ეკონომიკურ ზონას უნდა შეექმნა რამდენი 1000 ადგილი. შექმნა, არ შექმნა. ანაკლებს უნდა შეექმნა რამდენი. ეს წერია წინა პროგრამებში. ავიღოთ წინა მთავრობის პროგრამა. ესენი რო არ შესრულდა. ეს თუ არ გაანალიზე, რატო არ შესრულდა, რაში უშვებდი შეცდომას და უბრალოდ იგივე დაწერე, უბრალოდ ცოტა უფრო ფართოდ და კონსოლიდირებულად. და წარმოადგენენ ამით შედეგს ვერ მიაღწევ, იმიტომ რომ თუ შენ გინდა რომ წახვიდე ქუთაისში, როგორი მაგარი ავტობუსიც არ უნდა და შეგებელი ავტობუსიც არ უნდა იყოს, თუ ის დედოფლის წყაროში მიდის, ქუთაისში ვერ მოხვდები ასეთს. დიდი მადლობა, სამწუხაროდ მე მიწევს ამ ეტაპზე გადაცემის დასრულება, კიდევ ერთხელ შევახსენებ სმენელს და მაყურებელს, რომ ეთერშია გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. ჩვენი სტუმარი ძალიან ძალიან საინტერესო პოზიციით იყო ბატონი თერგი შერგელაშვილი და მე იმდენი კითხვა დამჭა ბატონ თერგის, ესე იგი უპასუხოთ დროის უქონლობის გამო, რომ ახლა უნდა გთხოვოთ, რომ არც თუ ისე შორეულ მომავალში კიდევ ერთხელ გვეწიოთ და გავაგრძელოთ ეს მინიმუმ ერთ წლის შემდგომ. რა თქმა უნდა ერთი წლის შემდგომ. დიდი მადლობა მომწანებისთვის, დიდი მადლობა ყველას, ვინ ჩვენთან ერთად იყო ამ საღამოს.